ზოგ ერთი პირამიდას რა. როდის პრობლემები ექნება და შეფერხებები ექნება მაგას. მოსახლეობას გავაცანით ამ პროექტის არსი თუ რა ტიპის საბავშვო მოედანი კეთდება, ამ პროექტირების წარდგენა მოხდება თვითონ იმ შემსრულებელი კომპანიის მიერ მოსახლეობისთვის და ის სტანდარტები, ის რაც არის ნახაზი და რაც არის კანონი გათვალისწინებული ამ ინფრასტრუქტურული პროექტის შესაქმნელად ჩართული იქნება მოსახლეობა და მაქსიმალურად ყოველდღიურ ყურადღებას მიაქცევენ. დიდი ხანია ბავშვები მოლოდინის რეჟიმით არიან, ელოდებიან ახალ სტადიონს. ბატონი ირაკლი მოვიდა დღეს, დაგვპირდა ახალი სტადიონის გაკეთებას. ძალიან კარგი გრძნობა და გვიხარია.